საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი ბრიგადის გენერალი ვლადიმერ ჩაჩიბაია ნატოს სამხედრო პარტნიორობის დირექტორატის შტაბის უფროსის მოადგილეს შეხვდა მხარებმა საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე თავდაცვის სფეროში ნატოს მხარდაჭერაზე ისაუბრეს. როგორც გენერალმა ჩაჩიბაიამ აღნიშნა, უწყებაში მიმდინარე რეფორმები თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერებასა და ნატოსთან თავსებადი შეიარაღებული ძალების ჩამოყალიბებას ისახავს მისნად. საუბარი ასევე შეეხო ნატოს საქართველოს ერთობლივ სამხედრო სწავლებას. გენერალური შტაბის უფროსმა განსაკუთრებით გამოხვილა ყურადღება ნატო საქართველოს სწავლება 2016-ზე, რომელიც ნატო საქართველოს წვრთნისა და შეფასების ცენტრში ნოემბერში ჩატარდა. ვისაუბრეთ ორმხრივი თანამშრომლობის მნიშვნელობაზე. ხაზი გაუსვით ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში ერთობლივი მომზადების და შეფასების ცენტრის მნიშვნელობას. ასევე ვისაუბრეთ ნატო საქართველოს წვრთნებზე და მომავალ პერსპექტივაში ჩვენი ურთიერთობების გაღრმავების კუთხით სწავლებების და ახალი პროგრამების შემუშავებაზე. My responsibility. ჩემ მოვალეობაა რომ ვიმუშაო ნატო სხვადასხვა პარტნიორ ქვეყანასთან. ამ პარტნიორთაგან რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველო კი ერთ-ერთი მათგანია. ნატო საქართველოს თავდაცვის პოტენციალის გაუმჯობესებისთვის სხვადასხვა პროგრამაშია ჩართული და მინდა საკუთარი თვალით ვიხილო ეს ყველაფერი. გავერკვიო თუ რა ჭირდება საქართველოს შეიარაღებულ ძალებს. დღეს ვესაუბრე საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსს და მოვისმინე მისი შეხედულებები.